თავს. ძალიან კარგად. ხო, ფანტასტიკურად გამოიყურები როგორც ყოველთვის. დიდი მადლობა. ხო, ეს ზღვა და დასვენება ძალიან კაი არის, მაგრამ რაღაც დილიდან ყველა ფურცლები და კამერებით დარბის და მეც მოგიმზადე რამდენიმე კითხვა. Დიდი სიამოვნებით უპასუხებ შენ კითხვებს. ხოთეშოვის ამდენჯერაც გნახე ეთერში, სულ ფიქრობდი ნუ თუ არასდროს დამიძახებს. ხოთეშოვის მართლა რაც იშვიათად ხდება ჩემს ცხოვრებაში და ძალიან მეხარია რომ დღეს მე შენ ისტუმარია. ძალიან დიდი მადლობა რომ ესეთი განწყობით ხარ. სიყვარული დაფრინა, ის როგორ გონია? ხო, თუ დადის. ცე ხან დაფრინავს, ხან დადის. თავარია რომ ის უნდა იყოს. ხო. იყოს ყველა გამოვლენებაში, ყოველ დღე. ჩემთვის სამწუხარო თუ საბედნიეროდ არ ვიცი, მაგრამ ახლა უკვე სიყვარული ამაღლებული არ არის. სიყვარული უნდა იყოს შენს ყოფაში, იმისათვის რომ ყოველი დღე იყოს მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული და აი ეს რაღაცა სიყვარული უნდა შენ თვითონ გამოიმუშაო. 21-ე საუკუნეა საქართველოში რთულია ამაღლებულ სიყვარულზე ილაპარაკო. ამისათვის საჭიროა ჩვენი ყოველდღიურობა სიყვარულით გავალამაზოთ და ვაფრინოთ ისე როგორც ჩვენა შეგვიძლია. ვაუ, მადლობა. ძალიან ამომწორავად უპასუხე ჩემ შეკითხვას. ხო, სამწუხაროდ ჩვენ დღეს ბლიც ინტერვიუ არ გამოგივა, იმიტომ რომ მე ჩვევია ბევრი ლაპარაკი. ძალიან კარგი, პირიქით ვისაუბროთ, არ აქვს მნიშვნელობა ბლიცი იქნება თუ დარწმუნებული ვარ რომ საინტერესო შეკითხვა. გავცვალოთ ჩვენი აზრი. სიმღერა რა არის შენთვის? სიმღერა მთელი ჩემი ცხოვრება. ამღერდები, აი მზე თუ დამემონება ეჭვებარემა, მაგრამ სიმღერაც ყოველი დღეა ჩემი. სიმღერა არის ღიღინი, სიმღერა არის სხვის მიერ ემოციისა და შეგრძნებების გადმოცემა, რომელსაც მე ვიღებ. სამწუხაროდ უნდა ვაღიარო, რომ ის რაც მინდა რომ გავაკეთო და ის რაც არის ჩემთვის სიმღერა, ხშირად არ გამოდის. ეს მოითხოვს ძალიან დიდ ენერგიას, ბევრი ადამიანების ჩართულობას, რა თქმა უნდა ფინანსებს და ამიტომ იშვიათად შემიძლია დავიკვეხნო, რომ აი ვთქვათ მე დღეს ისე ვიმღერე და ისეთი რამე ვიმღერე და ისე გავაკეთე, როგორც მე მინდოდა. მაგრამ ყველა შემთხვევაში არიან ავტორები, რომლებიც აი ამ შეგრძნებას სულ გიტოვებენ, იმიტომ რომ როგორც კი წაიღიღინებ, ხვდები რომ რაღაცა სითბო და სიყვარული შემოვიდა შენს გულში და არიან ადამიანები საბედნიეროდ, რომელთა თანდასწრებითაც სიმღერა შენ აი ამ რაღაცა საოცარ ემოციას გიბრუნებს. ეს ხოლმე ხშირად ვამბობ, ძალიან მიჭირდა ხოლმე, უნდა ვაღიარო აი კორპორატიულებზე და რაღაც დიდ შეკრებებზე, არა დარბაზში სიმღერა. ძალიან მიჭირდა და ეს ჩემთვის ძალიან ხშირ შემთხვევაში, როდესაც არ გისმენენ, ძალიან რთულია აი შენი ემოცია მთლიანად გამოხატო, მაგრამ მე ესეთი რამ ვისწავლე ჩემთვის. არ არსებობს შეკრება, სადაც ვერ იპოვი ადამიანებს, რომლებიც იმ წუთში, როდესაც შენ მღერი გისმენენ. არ არსებობს, აი რამდენი ადამიანიც არ უნდა იყოს. და მე ვისწავლე ამ კონკრეტული ადამიანებისთვის სიმღერა, იმ ატმოსფეროში, სადაც მე არც მაინდა მაინც ფსიამოვნებს ყოფნა. მაგრამ აი ეს ერთი მთავარი რა არის და უშოთ რაც მარტო სიმღერით შეიძლება რომ გამოითქვას. ენერგეტიკული, ემოციური და პიროვნული არსებობა. ანუ სიმღერა არის მთლიანად გამოხატვა იმ შენი შინაგანი სამყაროსი, რომელიც გამოძრავებს, რომელიც გააქვს, რომელიც ხშირად არ მოგწონს და თუნდაც გიყვარს შენში. ხო. შენი მთავარი შეცდომა რომელია, შეგიძლია მითხრა? პროფესიულ შეცდომაზე თუ ვილაპარაკებთ, არის ის, რომ მე რეალურად არ უთმობ იმდენ დროს და ენერგიას ჩემს განვითარებას როგორც მომღერალი, როგორცაც უნდა უთმო. და რა გიშლის ხელს მაგაში? აი ეს რომ მე შევძლო რომ რეჟიმში ვიყო და მიუხედავად იმისა მაქვს თუ არა მე რამე ახალი გასაკეთებელი, მაინც სულ ჩემ თავზე ვიმუშაო სამწუხაროდ ეს. ბებია ჩემი საყვარელი, ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადამიანი, სანამ ცოცხალი იყო სულ მეუბნებოდა: დებო, არასდროს არ თქვა რომ ზარმაცი ხარ. ეგ ძალიან დიდი უნიჭობაა, ვეუბნებოდა და ამის მერე რაღაცა სულ მახსოვს ხოლმე ეს ბებია ჩემის ნათქვამი, მაგრამ ნუ ეს არის ფაქტი, ჩემი ყველაზე დიდი შეცდომა არის ჩემი სიზარმაც. ქართულ მეფეებს შორის შენი ფავორიტი ვინ არის? არ ვიქნებით ალბათ ორიგინალური. არის დავითი და არის თამარი. თამარი არის ჩემთვის
გამოხატვა იმ სიძლიერისა და ამავდროულად აი რაღაცა კალორი სენსიტიურობისა, მისი სიყვარული ხელოვნების ხუროთმოძღვრების, საერთოდ აი რაღაცა სილამაზის მიმართ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამავდროულად მოკლედ მე მატრიარხატის მომხრე ვარ. ოღონდ ისეთ შემთხვევაში როგორც არის თამარი. რო გინდოდეს რომ დაუშვათ ვინმეს, აი უცხოელს ზუსტად გააცნო ქართული 90-იანი წლები, რომელ სიმღერას მოსმენინებდი? 90-იანს? ხო. Ну, ალბათ რაღაცა სახე. Ალბათ აი რაღაცა მათი რეპერტუარიდან, იმიტომ რომ იყო კიდე რაღაცეები, რომელიც ნუ არავის არ მინდა რომ მოვასმენინო 90-იანებიდან და ამიტომ ალბათ ისევ დავტოვებ აი ამ რაღაცა ჩვენ მცდელობას, რომ აი ეს მრავალხმიანობა თანამედროვეობაში გაგვეტარებინა და რაღაცეები აქვთ, რაც მართლა გამოუვიდა. კაი, წარმატება რა არის შენი აზრით? ფეიცი, ჩვენ ქვეყანაში წარმატებაც რაღაცნაირი რა. აი, მაგრამ მინდოდა რომ მეკითხო. აი, აქ შოუ ბიზნეს რო ამბობენ, ხო იცი, ძალიან მეცი. არ არსებობს ჩვენთან არც შოუ და არც ბიზნესი. ამიტომ რაღაცა წარმატებაც მაინც ჩვენთან არის, აი ესეთი რაღაცნაირი რა. ხო, რაღაც დიდი წარმატებიანი და ნამდვილი წარმატების ჩრდილი არის. ხო, ხუთწუთიანი და რაღაცა ისეთ იმპულსური რა, ესეც ისეთია და საზოგადოდ წარმატება ჩემთვის არის, როდესაც აი სიმშვიდეს მოიპოვებ. აი, როდესაც შეგიძლია შენი პროფესიაში იყო თქვათ წარმატებული და ამავდროულად აი რაღაცა მშვიდად იცხოვრო. ინგლისური ენის და ლიტერატურის სპეციალისტი ხარ? სპეციალისტია. ხო, გისწავლია ენა ინვესტის? შეხოთ 90-იან წლებში იყო ფანტასტიკური სოფლიო ლაბორატორია, გაკეთდა ესეთი რაღაცა თვითონ დიპლომატიური სკოლასავით მოინდომეს, როდესაც ჩვენ პირველად ამერიკაში ვიყავით, აი რო ჩამოვედით ამ სოსოცის კარიშვილი იყო მაშინ ამ სოფლიო ლაბორატორიის დირექტორი და აი იქ ვიყავი კურატორი და იქ მყავდა უდნავ ჩემზე პატარა მოწაფეები და დღესაც რომ ხვდებიან მაშაყირებენ ლიზამას, ლიზამას დამზდევენ და ძალიან კარგი გამოცდილება იყო, მაგრამ მოკლედ პედაგოგად არ ვარგივა. ხო, მაგრამ აი იცი რა, თვითონ ენაში ხო ძალიან ბევრი საიდუმლოება არის რა, აი ხო რა ინგლისურში ძალიან ბევრი. აი რეკლავს თითქოს ერის რაღაც ხასიათს და დამოკიდებულებებს მოვლენების მიმართ, ხო? აი მაგ უკუთვლება საუკუნებთან ერთად, ანუ აი ადამიანების ცვლილება ცვალებადობასთან ერთად ენასაც ეთყობა ცვალებადობა. ხო, მაგრამ ის გავლენები რაღაცები რჩება ხოლმე რა. რა თქმა უნდა. და აი მაგ უკუთვლით შეგიხედია ოდესმე დაუშვათ აი შეგიდარები აი ფუნდამენტურად რითი განსხვავდება ქართულენოვანი ტიპი და ინგლისურენოვანი. იმით განსხვავდება, რომ ჩვენთან არის შემომე ეგეთი რამე არ არსებობს არცერთ სხვა ენაში. არ მინდოდა, მაგრამ აი ესე დამემართა. აი ეს არის ჩვენი ყველაზე ფუნდამენტური განსხვავება. ბევრ რაღაცას მოიაზრებ. ბევრს, ბევრ ყველაფერზე, აი შენი ყველა ქმედება აი ამითი შეგიძლია ახსნა. და ეს არის აი ქართველების აი ნუ არ ვიცი რა, აი გენიოსები. აი შემომეჭამა და შემომაკვდა და აი საოცრება ეს არის, აი ყველანაირი უარყოფითი შენი ქმედება შეგიძლია ახსნა, იმიტომ რომ მე არ მინდოდა. თან ერთ სიტყვით ხსნია, მე კი არ მინდოდა. და ძალიან დიდი ხანი ყველგან სადაც დავდიოდი, ვცდილობდი ამის ფორმულირებას და ვეკითხებოდი, ეგეთი რამე თქვენთან არსებობს? არა, საერთოდ ვერ მიიღებს. ეს არის ქართველი. კუმირი ყოლია ოდესმე? არა. არა? არა. არა, აი ამ საბედნიეროთ აი ამ რაღაცა იზმებს ვარ მოკლებული. მაგრამ აი დაუშვათ ავტორიტეტი ვინ არის შენთვის? გია ყანჩელი, მიშა კილოსანიძე, გურამდო ჩანაშვილი, მამა ჩემი იყო ჩემთვის, აი არ ვიცი რაღაცა მართლა ჯანობიძე ჩემი. აი ესეთი ხალხი, რომელიც არიან ჩვეულებრივი ადამიანები და ამ დროს საოცრებას აკეთებენ თავისი არსებობით. და აი ეს რაღაცა ფეტიშიზმი არაფრის მიმართ არ შემილია. საერთოდ თვლი რომ განვითარებული ნორმალური ადამიანი უნდა იყოს ძალიან რეგულირებადი რა, შინაგანად ამხრივ. აი ყველაზე მეტად ადამიანებში რა თვისება გაღიზიანებს? არ ვიცი, ტყუილი არ მიყვარს ძალიან. ამ პარტავნებაც მძიმესენია. შენ თვითონ არ იტყუები ხოლმე? უჰ, ძალიან ბევრს. საერთოდ ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი და პრინციპული არსი არის ის, რომ ადამიანს გული არ ვატკინო. აქედან გამომდინარე, ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ შევძლო რომ ადამიანს არ ვატკინო. თუმცა რა თქმა უნდა, მე ეს არ გამბა. ანუ რაღაც კენის გარო დაიცვა, შეიძლება მოვატყო? ხო, ხო, მოვატყო. არასდროს. აი მე მაგალითად ძალიან ისეთი ჩვენი ოჯახური თვისებაა და ბევრს ამაზე
ვიცინით ხოლმე, აი თქვათ ჯვარი წერია ყველას და ყველაფერს ვიღაცა ძალიან ახლობელი ჩვენი, ან ავად გახდა, ან მიიცვალა. ოჯახის წევრები ერთმანეს არ ვეუბნებით. Რომ აი არ დავინახო, თქვათ დედაჩემის ცრემლი, რომ აი რაღაცა ზუსტად იგივეა და რამდენჯერ თქვათ ავანტყოფოში ერთმანეს შევხვედრილართ. ეწონასწორებს ხშირად კარგა უხოვმე? Არა. არა. ანუ არ გახსოვს შენი თავი აი ადამიანის სახე დაკარგული. მიყვებია ხოლმე. ესეთი მქონია იშვიათად და აი სწორედ მასში როდესაც ადამიანის სახეს ვკარგავ, მე მიყვებია. ეს ძალიან იშვიათად მქონია. ყველაზე ხშირად შენ თავს რას უმეორებ ხოლმე? ყველაფერი კარგად იქნება. ძალიან ხშირად ვამბობ ამას. სარკეშიც და ჩემთვისაც. და ჩემ გარშემო ყველას არა უშვის, ყველაფერი კარგად იქნება. აი რა მუსიკა მოახდინა შენში ყველაზე დიდი გარდატეხა? იცი რა, მე არასდროს არ დამავიწყდება ზავინურის კონცერტი თბილისში. ნუ ის მე ყოველთვის მიყვარდა და მას უსმენდი, მაგრამ ის რაც მე დამემართა ფსიქოემოციურად კონცერტზე, აი მოსახშურს მაშინ დავკარგე სახე, მე მგონი ადამიანის რო გამოვედი მახსოვს ინტერვიუ. ინტერვიუ მივეცი და დედაჩემმა დილას მითხარო, დედა რა არის ეს? აი მე შენგან ამას არ ველოდი. შეიძლება ისე გიჟივით ლაპარაკობდი. არ მახსოვს ეს ინტერვიუ რო მივეცი და რო ხაოდი თუნმე რო ძალიან ხშირ შემთხვევაში კლასიკური მუსიკა აი მას მიშვება რა. აი სტიქსი არ დამავიწყებ, როდესაც პირველად სტიქსი მოვისმინე და რაც სტიქსთან მიმართებაში ჩემი დამოკიდებულება არის, რომ ყოველ ჯერზე მრჩება რაღაცა სენსორები, რომელიც კიდე თამაშობს. აი საოცრება ვიმართ. როგორ გონია შენ თვითონ მიგინიჭებია ეგ განცდა? არა, გამორიცხული. გამორიცხული. ცრემლით გადმოსვლია ჩემს მენელს. რაღაცა ძალიან ხშირ შემთხვევაში, აი რაღაცა ასაკში ჯერ უპირველეს სიყვარული და ტრაგედიები და მოგინა ჩავარდნებების პერიოდი რო გაქვს, აი რამდენჯერ ვთქვათ მივსულა როიალთან და ვითომ ისე და თან რო ტირი და თან რო ისა და რო უყვება ადამიანი ერთხელ არ დამავიწყდება ჩემ მეგობარს, თუ ძალიან პატარები ვიყავით და რაცა ბიჭი შეუყვარდა და განცდებს შეყვარდა, აი მეთქი რა, აი ვისი გულისთვის ეშინერებს და დაიწყო ტილი შენ რა გენაღლება იმღერებო და გათხოვდები და მე რა ვქნაო. ანუ აი ეს იმღერებ და გათხოვ. მაგრამ ხა ის რასაც გიშვება ზავინული და გიაყანჩელი და რახმანინოვი და ბეთჰოვენი, ნუ შანსი არ აქვს რა. რითი ამაყობ მითხარი? ჩემი მეგობრებით, ჩემი შვილით, ჩემი ოჯახით, ჩემი გვარით, ბევრი სპორტსმენით, ბევრი შემოქმედით, ბევრი მუსიკოსით, ბევრი მეცნიერით. აი როცა არის ხოლმე ხო ალბათ ეგეთი მომენტები, როცა არიცი, აი მოქმედება ჯობია თუ პირიქით მოქმედება ჯობია? აი მაგ დროს რა სირჩევ ხოლმე? სამწუხაროდ მოქმედებას. სამწუხაროდ უფრო მეტად მოქმედებას. აი მე იცი რა, მე რა მაქეცი ძალიან რო ბრაზდები, ვარ უმწევ. აი აბსოლუტურად უმწევ. აი რამდენჯერ თქვათ ადამიანს რაღაცა ისე გაუკეთებია, ისე უთქვას, რომ ძალიან გული მწყენია და პასუხს ვერ ვარ, მივდივარ და ვტირე. ფემინიზმი რა არის შენთვის? ფემინიზმი ცისულელი, აი მაგა, აი პროსტა კატასტროფა. კატასტროფა. არის ფიზიოლოგიური მოწყობა ქალისა და კაცის, არის, არ ვიცი, გენეტიკური მოწყობა ქალისა და კაცის და ამას როგორც კი შეეწინა აღმდეგები, გამოდის, აი ნუ აჯაბსანდალი და მარაზმი და ამიტომ მე ძალიან მომწონს, როდესაც კარს მიღებენ და მატარებენ, მე ძალიან მომწონს, როდესაც მემსახურებიან, როდესაც მეკცევიან, როგორც განსხვავებულს ქეს და მე ვთვლი, რომ ეს ასე უნდა იყოს, კაცი უნდა იყოს. სამწუხაროდ იცი რა, ჩვენ რეალობაშიც დღეს ხშირ შემთხვევაში ქალი უფრო აქტიურია, ბევრს მუშაობს, ფულს აკეთებს, ოჯახს ინახავს. ამანაც მოიტანა ხო ეს რაღაცა ისეთი ფარული ფემინიზმი, მაგრამ ის რომ კაცი უნდა იყოს კაცი და ასე ვთქვათ, ელამუნებოდეს თავის მეორე ნახევარს, რომ მას უნდა ულამაზებდეს ცხოვრებას, რომ უმარტივებდეს, რომ ფიზიკური ძლიერი საქმე უნდა კაცმა აკეთოს და ქალმა იზრუნოს ოჯახის სიმშვიდესა და მშვენიერებაზე, ამაში მე ამაში ვერ გადამარწმუნებს ვერა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ლიზამ. დიდი მადლობა, ძალიან ვისია ბოლო. ხო, გავაგრძელოთ ახლა დასვენება, მადლობა რომ დრო დამითვლით. მადლობა. ჩემი სტუმარი იყო უბრალოდ ლიზა ბაგრატიანი.